შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექაბაციგაძე წარმოგიდგენთ, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. სულ რამდენიმე წუთში საერთაშორისო სავალუტო ფონდი საკუთარ ანგარიშს წარადგენს, ადგილზე უკვე იმყოფება ჩვენი ჟურნალისტი ნინო კვინტრაძე და ის ჩვენ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება, თუმცა მანამდე დღევანდელი მთავრობის ხდომის შედეგები თელარა გელანტია გვიერთდება პირდაპირ ეთერში. თელარა, შუადღემშვიდობის. შუადღემშვიდობის ბექა, როგორც ცნობილია, 13 მაისს საქართველოსა და ჩინეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება გაფორმდა და მთავრობის ეკონომიკური გუნდის პირველი პირები, კერძოდ ვიცე-პრემიერი დიმიტრი ქუმსიშვილი, ასევე ეკონომიკის მინისტრი გიორგი გახარია ჩინეთში იმყოფებოდნენ და იქიდან არაერთი სიახლე გავრცელდა, მაგრამ პრეს-რელიზების დონეზე, რომ თურმე ჩინური ინვესტიციით შეიქმნება საქართველოს განვითარების 1 მილიარდიანი კაპიტალის მქონე ბანკი, რომ შეიქმნა საქართველოს აღმშენებლობის ნაციონალური ფონდი, რომ ჩინური კომპანია CEFC საქართველოში თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას შექმნის და ასე შემდეგ. ბუნებრივია, პრეს-რელიზები ყველა კითხვას ვერ პასუხობენ, ამიტომ გვინდოდა დღეს ეკონომიკური პროფილის მინისტრების ჩაწერა, მაგრამ ნაწილი მთავრობის ხდომას არ თუ ვერ ესწრებოდა, ნაწილს კი ეჩქარებოდა. შესაბამისად, დღეს მხოლოდ პრემიერ-მინისტრმა გააკეთა კომენტარი ზოგადად ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების მნიშვნელობაზე. ჩინეთთან თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების ხელმოწერა იქნება ახალი ადგილების შესაქმნელად, ახალი ინვესტიციების მოსაზიდად, ექსპორტზე ორიენტირებული წარმოებების განსავითარებლად, რაც საქართველოსთვის არის ძირითადი სტრატეგიული მიმართულება, იქნება უმნიშვნელოვანესი და ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ახალი კარი, რომელიც გაიღო საქართველოს ექსპორტის, საექსპორტო პოტენციალის და ექსპორტზე ორიენტირებული წარმოების განვითარების მიმართულებით. როგორც უკვე აღნიშნეთ, მთავრობის ხდომის შემდეგ ეკონომიკური პროფილის მინისტრები დღეს მედიასთან არ ჩამოსულან, თუმცა სხვადასხვა თემებზე კომენტარები გააკეთეს მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრებმა, მათ შორის ვიცე-პრემიერმა ალექსანდრე ჯეჯელავამ, რომელსაც ჩვენ სიგარა ბარების მოწყობისთვის ახალი ნებართვის მოსალოდნელი შემოღება შევაფასებინეთ, რომლის ფარგლებში 4 წელიწადში ერთხელ სიგარა ბარების მფლობელს 15,000 ლარის გადახდა მოუწევს და თან ეს იმ ფონზე, რომ ოცნების მთავრობას პროგრამაში ეწერა, რომ ახალ ნებართვებზე და ლიცენზიებზე გამოცხადდებოდა მორატორიუმი. მთავრობა საკუთარი საარჩევნო დაპირება არ ახსოვს თუ ბიუჯეტში დამატებითი ფული სჭირდება. ვკითხეთ ვიცე-პრემიერს. ეს შემთხვევა არ არის, როცა ბიუჯეტში ფული სჭირდებათ თან იყოს კავშირში. მე ვფიქრობ, როგორც წინა შეკითხვაზე ვთქვი, რომ ნებისმიერი რამე, რაც გაართულებს ჯანმრთელობის მოსპობას, არის პოზიტიური. ასე ვთქვათ, შესაბამისად, ჩემი როგორც ახალგაზრდობის პოლიტიკის მიმართულებით ვიცე-პრემიერის პოზიცია და განათლების და მეცნიერების მინისტრის არის, რომ ნებისმიერი ბარიერი, ასე ვთქვათ, კანონის ფარგლებში და კონსტიტუციის ფარგლებში, რომელიც მოწევის პოპულარიზაციას ასეთ ადგილებში ან სხვა ფორმით გაართულებს, ეს იქნება აქციზის მიმართულებით ცვლილებები, შეფუთვის მიმართულებით, თუ სიგარა ბარების ლიცენზირების მიმართულებით, მე ვფიქრობ, რომ არის გამართლებული მოწევის გართულებაზე სწორედ საუბარი. საარჩევნო პროგრამაში გვეწერა ასევე, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესს შევუწყობთ ხელს და უწყობთ ხელს ჯანსაღი ცხოვრების წესს. ვიცე-პრემიერს თამბაქოს სტანდარტული შეფუთვის ვალდებულებასთან დაკავშირებით ბიზნესის პოზიციაც შეაფასებინა დღეს მედიამ. საქმე იმაშია, რომ თამბაქოს ინდუსტრიის აზრით სტანდარტიზებული შეფუთვა ინტელექტუალური საკუთრების უხეში დარღვევაა და არაკონსტიტუციურია. თუმცა ბიზნესის პოზიციას არ იზიარებს ვიცე-პრემიერი, მისი აზრით ნებისმიერი რამ, რაც კანონის ფარგლებში ჯანსაღი ცხოვრების ხელშეწყობისკენაა მიმართული, არის სწორი და კონსტიტუციურობის შეფასებისთვის არსებობს საკონსტიტუციო სასამართლო, ასე ფიქრობს ჯეჯელავა. 95 ხმით ერთის წინააღმდეგ პარლამენტმა თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში ცვლილებები დაამტკიცა და ცალკეული მუხლების კონსტიტუციურობაზე ბიზნესს შეიძლება კიდეც რომ საკონსტიტუციო სასამართლოში იჩივოს. დიახ, თუმცა როგორც ინდუსტრიის წარმომადგენლები ამბობენ, ჯერ ამ ცვლილებებს კარგად შეისწავლიან. ისევ მთავრობის სხდომას რომ დავუბრუნდეთ, მინისტრთა კაბინეტმა დღეს ასევე მიიღო გადაწყვეტილება და უშგულის თემის ერთ-ერთ სოფელში ჩაჟაშის კულტურული მემკვიდრეობის დამცავ ზონებში
ქალაქებში ახალი მშენებლობები აიკრძალება. Როგორც კულტურის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ თქვა, მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში შეტანილი ძეგლის სოფელ ჩაჟაშის კულტურული მემკვიდრეობის დამცავ ზონებში ქალაქთმშენებლობის რეგულირების განსაკუთრებული რეჟიმი ამოქმედდა. და შედეგად 2019 წლამდე ამ ზონებში ახალი მშენებლობები და მიწის ნაკვეთების დანიშნულების ცვლილება აიკრძალება. დადგება თუ არა ნებართვის გამცემი უწყებების პასუხისმგებლობების საკითხი, ვკითხეთ მინისტრს, მაგრამ მიხეილ გიორგაძემ თქვა, რომ ძირითადად უნებართვო მშენებლობებს ჰქონდა ადგილი. რაც შეეხება იმას, თუ რა ბედიელის დამთავრებულ თუ მიმდინარე შენობებს, შეგვიძლია მოვისმინოთ მინისტრის პასუხი. მარტივი საკითხი არ არის, ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად და ბუნებრივი მესაკუთრეებთან ერთად ამ საკითხზე ჩვენ ვიმუშავებთ. გარკვეულ შემთხვევებში, სადაც ასე ვთქვათ, სრულიად მიუღებელი არის ის შენობები, რომელიც ანაშენებული არის, ან გადაკეთებული, შეიძლება დემონტაჟის საკითხი დადგეს და ბუნებრივია, რომ ანაზღაურების საკითხიც დადგება ამ შემთხვევაში მეგაბრონეებისთვის, თუმცა რა თქმა უნდა პრიორიტეტული იქნება გადაკეთება და ისეთი იერსახის, ასე ვთქვათ, მიცემა და ისეთ ფორმაში მოყვანა ამ შენობების, რომელიც შეესაბამება, ასე ვთქვათ, იმ რეგულაციებს, რომელიც დაწესდება ამ ტერიტორიაზე. მთავრობის დღევანდელ სხდომაზე მინისტრთა კაბინეტმა დღის წესრიგით გათვალისწინებული 30 საკითხი განიხილა. იმედია, ეკონომიკური პროფილის მინისტრები მომავალში მაინც მოიცლიან ხოლმე, რომ ჩვენს კითხვებს უპასუხონ. ბექა. იმედია, დიდი მადლობა. თელარ გელანტია საუბრობდა პირდაპირ ეთერში და უნებართოთან სანებართო პირობების დარღვევით შესრულებული სამშენებლო სამუშაოებისათვის შესაძლოა ჯარიმა გაუქმდეს, რაც ითვალისწინებს პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში შესაძლებელი ცვლილებები და ჩანაცვლდება თუ არა დედაქალაქის ტერიტორიაზე მოუწესრიგებელი განაშენიანება დასრულებული მშენებლობებით. ცვლილებების ინიციატორი და ავტორი ილია წულაია ჩაგვეყენებს საქმის კურსში. შუადღემ მშვიდობის ბატონო ილია, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში ცვლილებების თაობაზე რომ მოგვიყვეთ, რას ეხება ისინი, რა ცვლილებებზეა საუბარი, რომელიც დაგეგმილი და ინიცირებულია პარლამენტში. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ცვლილებებს, თქვენ იცით, რომ არაერთი მიშენება, დაშენება განხორციელებული ქალაქში, არაერთი პიროვნება საქართველოს მოქალაქე არის ამის გამო დაჯარიმებული და იმის გამო, რომ მათ არ აქვს საშუალება, ვერ იხდიან ამ ჯარიმებს, ვერ ხდება ამ შენობების ამ დაშენება, იქნება ეს თუ მიშენების ექსპლუატაციაში მიღება, დაკანონება და შესაბამისად გვაქვს ისეთი სიტუაცია, რომ ფაქტიურად მოუწესრიგებელია ესეთი ვითარება. კერძო მესაკუთრეები ლეგალურად ვერ ფლობენ აღნიშნულ ფარდებს, ვერც იყენებენ შესაბამისად, ვერც ირეგისტრირებენ და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს მოგვეწესრიგებინა იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს მშენებლობა განხორციელებული 2007 წლის 1 იანვრიდან 2015 წლის 20 აპრილამდე, წარმოადგენს დამატებით ასევე მდგრადობაზე დასკვნას ამ მიშენებების მათ ასეთი ფართების ლეგალიზება მოხდება და მათი დარეგისტრირება და ასევე ამ პერიოდში პირებს აღნიშნული ქმედებისთვის თუ აქვს მიღებული ჯარიმა ზედამხედველობის სამსახურიდან, ეს ჯარიმებიც გაუქმდება. აქ საუბარია იმაზე, რომ დაახლოებით $1,500,000 ოდენობის ჯარიმა და გამოწერილი მოქალაქეებზე აღნიშნული დარღვევებისთვის ჩვენმა ხელისუფლებამ და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს შეღავათი მივცეთ მოსახლეობას ერთჯერადად, გაუქმოთ ეს ჯარიმები და მივცეთ საშუალება, რომ აღნიშნული ფართები დაირეგისტრიროს და საბოლოო ჯამში მოაქციოს კანონის ფარგლებში. ბატონო, ეს ჯარიმები გაუქმდება თუ დროებით გადახდის ვალდებულება შეუჩერდებათ მოქალაქეებს, ანუ მიეცემათ თუ არა მათ გარკვეული ვადა, რომ დარეგისტრირების შემთხვევაში თქო დაუსრულებელი მშენებლობა უნებართვით შესრულებული ან ნებართვით დარღვევით შესრულებული დაასრულონ. ვადები იქნება თუ პირდაპირ უქმდება ის ჯარიმები, რომელიც დაკისრებული. ის ჯარიმები, რომელიც არის დაწესებული, პირდაპირ გაუქმდება, რაც შეეხება იმას, თუ ეს მიშენებები თუ დაშენებები დარეგისტრირდება თუ არ დარეგისტრირდება, ეს დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად მდგრადია ეს მიშენება. თუ მშენებლობა და მიშენება არის მდგრადი და ამის შესახებ წარმოადგენს მოქალაქე დასკვნას, მაშინ მოხდება მისი ლეგალიზება, მისი დარეგისტრირება მოქალაქის საკუთრებაში, შესაბამისად მას ექნება თავისუფალი განკარგვის უფლება, მაგრამ თუ მდგრადობაზე ვერ წარმოადგენს დასკვნას, ამ შემთხვევაში ჯარიმა გაუქმდება, მაგრამ მას ექნება
დავალდებულება რომ მოიყვანოს ის პირვანდელ მდგომარეობაში. ამიტომ ეს არის ერთჯერადი შეღავათი ჩვენი ხელისუფლების მხრიდან იმასთან დაკავშირებით, რომ მოქალაქეებმა თავიანთი რეალური ქონება მოაქციონ იურიდიულად თავიანთ საკუთრებაში, ამისთვის სახელმწიფო აძლევს მას შეღავათს, უქმნის ჯარიმებს და აძლევს შესაძლებლობას, რომ დაირეგისტრირონ და რა თქმა უნდა აქ საუბარია იმაზე რომ აუცილებლად უნდა იყოს უსაფრთხო, იმიტომ რომ ჩვენ ზრუნავთ ჩვენ მოქალაქეებზე და არც ერთ შემთხვევაში არ მიცემთ საშუალებას დაირეგისტრირონ და ლეგალიზება გაუკეთონ ისეთ მიშენებასთან დაშენებას, რომელიც მათ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს. კი ბატონო, პრობლემის მასშტაბზეც რომ ვისაუბროთ, თქვენ ახსენეთ 1.5 მილიონ, რომელიც დაახლოებით ამ რაოდენობის ჯარიმებია გამოწერილი და ამ შეღავათზეა საუბარი. ეს არის საბოლოო ციფრი, ასე ვთქვათ, რაც გვიყვება. მშენებლობების რაოდენობაც თუ ვიცით, ანუ რამდენად პრობლემურია ეს დედაქალაქის მასშტაბით. საკმაოდ ბევრი მშენებლობა ასეთ თითოეულ დარღვევაზე გამოიწერებოდა დაახლოებით 8,000 ლარი ჯარიმა. მოგეხსენებათ, ეს არის პატარა თანხა თითოეული ოჯახისთვის. შესაბამისად, ამ ეტაპზე გამოწერილია დაახლოებით 1.5 მილიონ ლარის ოდენობის ჯარიმა. ანუ საუბარია დაახლოებით 200 დარღვევაზე, რაზეც არის ჯარიმა გამოწერილი და შესაბამისად დაჯარიმებულია ჩვენი მოქალაქეები, მაგრამ არის ასევე ბევრი მიშენება, შეიძლება არ იყოს ჯერ დაჯარიმება განხორციელებული, თუმცა სამომავლოდ თუ ადამიანი ვერ წარმოადგენს კანონიერების საფუძველს, რა თქმა უნდა, მომავალში მოხდება დაჯარიმება. ამიტომ ეს არის ერთჯერადი აქტი, უქმდება ძველი ჯარიმები, არ მოხდება ახალი ჯარიმების დაკისრება მოქალაქეებზე იმ შემთხვევაში, თუ ისინი მიმართავენ შესაბამის ღონისძიებებს ამ კანონის ფარგლებში და მოახდენენ ამ ასე ვთქვათ თავიანთი ფაქტების დარეგისტრებას ამ კანონის ფარგლებში. ან თუ მათ აქვთ მშენებლობა განხორციელებული 2007 წლის 1 იანვრიდან 2015 წლის 20 აპრილამდე. იმიტომ რომ 2007 წლის 1 იანვრამდე ისედაც მათ ჰქონდათ შესაძლებლობა მანამდე განხორციელებული მშენებლობის ლეგალიზების. ამ შემთხვევაში მოხდება 2007 წლის 1 იანვრიდან 2015 წლის 20 აპრილამდე განხორციელებული მშენებლობის. ამიტომ ის დაჯარიმება თითოეულ მოქალაქე არის თუ არა დაჯარიმება, მათ მოუწოდებ, როდესაც მოხდება ამ კანონის მიღება და ძალაში შესვლა, მოუწოდებ, რომ არიან თუ არა დაჯარიმებულები, აუცილებლად მიმართონ შესაბამის ორგანოებს, წარმოადგენენ გრადობის დასკვნა შესაბამის მიშენებაზე და აშენებაზე, ეს იქნება სამერცხული თუ მიშენებები და მოახდინონ თავიანთი რეალური ქონების დარეგისტრება, იურიდიულად გამართვა და საკუთრებაში დარეგისტრება. დიდი მადლობა. ილია წულაია საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში ახალწლებებთან დაკავშირებით. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის და უკვე კომპანია სვეტის დამფუძნებელთან თორნიკე ჯანელიძესთან ერთად განვაგრძობთ თემაზე საუბარს. შუადღე მშვიდობის ბატონო თორნიკე, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. თქვენ როგორ ხვდებით ამ ცვლილებებს? ამდა მნიშვნელოვანია ეს ფიზიკური პირების, კერძო პირებისთვის, სამშენებლო კომპანიებს, დეველოპერებს თუ აქვთ ეს პრობლემები დღეს რეალურად? ბუნებრივია, მსგავსი დონის ცვლილებები ეხება როგორც ფიზიკურ პირებს, ასევე იურიდიულ პირებს და კომპანიებს. მე რა თქმა უნდა გამოვყოფთი უფრო ფიზიკურ პირებს, რადგანაც ძალიან ბევრია ქალაქში ისეთი თუნდაც დაშენებები ავტოფარეხებზე, არის მიშენებები კონკრეტულ კორპუსებზე და ასე შემდეგ, რომელიც იწვევს შემდეგ მათ დაჯარიმებას 8,000 ლარის ოდენობით. შეიძლება საქმის კურსში არ იყოს ზოგიერთი მათგანი ამ ცვლილებებთან დაკავშირებით, მაგრამ ერთჯერადად კანონპროექტს, რომელიც გულისხმობს უკვე არსებული მდგომარეობის გამოსწორებას და ასე ვთქვათ შეღავათის მიცემას მოსახლეობის, რა თქმა უნდა, მივესალმები, რადგან არ არსებობს მექანიზმი იმისა, თუ გამომდინარე იქიდან რომ ამ მიშენებების რაოდენობა არის ძალიან ბევრი, რომ მოხდეს აღსრულება თუნდაც დემონტაჟისა და რა სახის სოციალური ზიანი შეიძლება მიაყენოს. გარდა სოციალურისა, თქო, დემონტაჟმა შეიძლება გამოიწვიოს უფრო მეტი ზიანი, ვიდრე იმის პიროვნების სახით. ნუ დავეთანხმები ბატონ ილიას, რომ ყველა ოჯახისათვის თუნდაც 8,000 ლარიანი ჯარიმა, რაც გულისხმობს უნებართო მიშენების შემთხვევაში მათთვის დაყენებას ამ ჯარიმისას არის რა თქმა უნდა დიდი ციფრი და ეს სოციალურად ყველა ოჯახს შეეხება. ეს არ უნდა იყოს мотиваცია იმისათვის, რომ სამომავლოდ ან თუნდაც 2015 წლის 20 აპრილიდან შემდეგ რაც განხორციელებულია მათთვის იყოს ასე ვთქვათ შეღავათი, რომ мотиваცია მიიღოს ადამიანმა, რომ დამატებით აკეთოს უკანონო მშენებლობა და უნებართო. რაც შეეხება კომპანიების შემთხვევაში, ხო, არსებობს ძალიან ბევრი პროექტი ისეთი, რომლის მშენებლობაც განხორციელებული იყო ამ ვადაში, სწორედ როდესაც ლეგალიზების პერიოდი 2007 წლის ბრძანების მიხედვით მოხდა და ამის შემდეგ 2015 წლამდე მოხდა განხორციელება მშენებლობის, თუმცა დღემდე არის ვთქვათ შეჩერებული და რეალურად ის მდგომარეობა, რომელიც იქ არის არსებული, საჭიროებს დამატებით ახალი ნებართვის კორექტირებას ან ახალი სამშენებლო ნებართვის აღებას.
რაც ამავდროულად შემაფერხებელი ფაქტორია, შესაძლებელია ინვესტორი მზად იყოს, რომ მსგავსი ტიპის მშენებლობაში თანხა დააბანდოს და გააგრძელოს, თუმცა არ გვაქვს ბიუროკრატიულად იმის საშუალება, რომ თუნდაც კორექტირება გავაკეთოთ ნებართვის, ან შესაძლოა ეს იყოს ძალიან რთულ ბიუროკრატიულ ნაბიჯებთან დაკავშირებული. თუ მაგალითად შენობა არის მდგრადი და ყველანაირი კონსტრუქციული მონაცემით არის მზად იმისათვის, რომ მოხდეს შენობების გაგრძელება, მაგ შემთხვევაში გულისხმობ წერილობით დადასტურება იქნება კარგი გზა, რათა დაუსრულებელი შენობები, რომელიც არის ქალაქში, მათი დასრულება განხორციელდეს და იერსახე ქალაქისა გამოჯობდეს. ანუ ეს დეველოპერებისთვის გარკვეული შეღავათი, ამ შემთხვევაში თქვით გარდა სოციალური ხასიათისა, რაც ცესრულებები ატარებს თქვით მოსახლეობისთვის, დაუსრულებელი მშენებლობის დასრულება ერთ-ერთი პუნქტია, თქვით კანონპროექტის წარმოდგენილ ვარიანტში. ანუ ამდენად ფიქრობთ, რომ ეს ხელს შეუწყობს, თქვით როდესაც შეჩერდა თქვით უკანონო მშენებლობა, ან უნებართოდ განხორციელებული, მე ვსაუბრობ უკანონო დაშენებებს და მიშენებებს. თქვით იქ უსაფრთხოების ნორმებიც გარკვეულწილად დარღვეული იყო. ამდენად ანუ დააკმაყოფილებს შეძლებენ თუ არა მოსახლეობა რეალურად დაასრულონ დაწყებული მშენებლობა, თუ ეს არის მხოლოდ იმიტომ, რომ ჯარიმა ჩამოეწეროთ 8000. მე შევეცდები არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე გიპასუხოთ ამ კითხვასთან დაკავშირებით. შეეხება უსაფრთხოების ნორმების დარღვევებს, ამ შემთხვევაში ძირითადად კომპანიებსაც მათ შორის ეძლიათ გამოსწორებისთვის კონკრეტული ვადა, რათა მოახდინონ უსაფრთხოების ნორმების დაცვა და არ გულისხმობს ეს პირდაპირ დაჯარიმებას ზედამხედველობის სამსახურის მხრიდან, მაგრამ როდესაც არის უნებართო მშენებლობა, ან თუნდაც გაგრძელება ძველად შეჩერებული პროექტისა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ღირებულია ამ სტიმულის მიცემა ნებისმიერი დეველოპერისათვის თუ ფიზიკური პირისათვის და აღნიშნავ რატომ. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში დეველოპერულ კომპანიას სვეტმა გააგრძელა პროექტი, რომელიც იყო დიდუბეში წერეთელზე, სადაც 32 ოჯახი 9 წლის მანძილზე იყო დარჩენილი აბსოლუტურად ქუჩაში. მათთვის ეს იყო მძიმე სოციალური ფორნი და გარდა ამისა ჩვენ ვიყავით მზად, რაცა გაგვეხორციელებია ინვესტიცია და დაგვესრულებინა პროექტი. თუმცა არქიტექტურული გეგმარებით დავალების შეცვლის გამო და პროექტის ნებართვის კორექტირების გამო ჩვენ გვიწევდა დაახლოებით 6 თვიანი მუშა პროცესი არქიტექტურის სამსახურთან, რათა სამშენებლო ნებართვა აგვეღო. ამ ხრის მანძილზე ფაქტურად მოგვიწია სამშენებლო სამუშაოების შეჩერება, რამაც გამოიწვია რა თქმა უნდა დასრულების ვადის გადაწევა. ეს ბუნებრივია, თუ გვექნებოდა მაგალითად წერილობით დადასტურების გზა, იმ შემთხვევაში, როდესაც მდგრადია შესაბამისი მშენებლობა სხვა სამშენებლო სამუშაოების განსახორციელებად, ბევრად უფრო მოქნილი მექანიზმი იქნებოდა ჩვენთვის, რომ დღემდე უკვე დასრულებული ყოფილიყო მსგავსი მშენებლობები. ეს არის რა თქმა უნდა სტიმული ყველა შეჩერებული ობიექტისათვის, რათა სწრაფ ვადებში მოხდეს ამ ყველაფრის დასრულება. დიდი მადლობა თორნიკე ჯანელიძე იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის და დღისა და ღამის საათებში საცხოვრებელ სახლებსა და საზოგადოებრივ საჯარო შენობებში ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტებისთვის ადმინისტრაციულ სამართლებრივი პასუხისმგებლობა წესდება. კანონპროექტი უკვე პარლამენტშია და მისი ერთ-ერთი ინიციატორი უმრავლესობის წევრი გედევან ფოფხაძე ისაუბრებს დეტალებზე. შუა დღემში დოის ბატონო გედევან, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში დასაწყისში რომ განგვიმარტოთ, რა სახის პასუხისმგებლობას ითვალისწინებს კანონი და რა შემთხვევებში. პროექტში ჯერჯერობით საუბარია მარტო ფინანსურ პასუხისმგებლობაზე, სხვა პასუხისმგებლობაზე საუბარი არ არის და საუბარი არის გარკვეული დასაშვები ხმაურის დონის დაფიქსირებაზე, რომელიც გადამეტების შემთხვევაში შესაძლებელი იქნება ამ პასუხისმგებლობის წესებში დაყენება. ეს არის ის ინიციატივა, რომელზეც პრინციპის დონეზე შეგესაუბროთ, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში შეიძლება პროექტით არა გათვალისწინებული და კიდევ დამატებითად იყოს საჭირო შეჯერება, რომ არ მოხდეს ისეთი სიკეთის დაზარალება ამ პროექტით, რომელიც ჩვენი მიზანი არ არის, ხო? გარდა იმისა, რომ 7 და უფრო კომფორტული პირობები შევქმნათ ჩვენ მოქალაქეებს, ჩვენი მიზანი არ არის, რომ სხვა რაიმე სიკეთე ამით დავაზარალოთ. ბატონო გედევან, ხმაურის დასაშვები ნორმების განსაზღვრა რის საფუძველზე მოხდა? არის თუ არა გაწერილი ეს კანონპროექტში? რა არის დასაშვები ნორმა ხმაურის? ეს არის იმ პრაქტიკის გათვალისწინებით, რომელიც არის უცხოეთში, ეს კანონმდებლობა არ არის ჩვენი რაღაცა ექსკლუზიური გამოგონება. ძალიან ბევრ ქვეყანაში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში არის კანონმდებლობა მიღებული და ევროპაშიც არის ამისი, ევროპის სხვა ქვეყნებშიც არის ამისი სტანდარტი. შესაბამისად, ჩვენ ვიხმძვანებთ აი დეციბელების საერთო სტანდარტით, რომელიც სხვა ქვეყნებშია განსაზღვრული, საუბარი არის მარტო გარე ხმაურზე, ესე იგი ხმაურზე, რომელიც შენობის გარეთ გამოდის და შეიძლება კონკრეტულად შეაწუხოს ადამიანები და პრინციპი არის სწორედ ეს, რომ ადამიანი არ დაზარალდეს ასეთი
მისთვის არაკომფორტული გარემოს გამო. ხომ პირდაპირ გეტყვით რომ მე პეროსკაზე ვცხოვრობ, შესაბამისად ჩემთვის ეს პიროვნულად არის პრობლემა და შემიძლია პირადი გამოცდილებით გითხრათ რომ რაღაცა დონეზე ამის რეგულაციის გარეშე მოქალაქის უფლება რეალურად ირღვევა, იმიტომ რომ თუ მე მანდა გამონაბოლქვით მიზარალდება ჯანმრთელობა, არანაკლები ჯანმრთელობისთვის საზიანო არის ესეთი უწყვეტი ხმაური, რომლის პირობებშიც ადამიანს უხდება ცხოვრება და ხლა ადამიანის პირადი სივრცე ამ შემთხვევაში ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ უნდა დავიცვათ. თუმცა მგონია რომ ძალიან კატეგორიულები არ უნდა ვიყოთ, უნდა გავითვალისწინოთ ყველა შენიშვნა და მოსაზრება რომელიც იქნება განხილვის პროცესში შემოთავაზებული. ბატონო გედეონ, როგორ ფიქრობთ იმ პრობლემის დარეგულირებას, რომელიც მოყვება ამ კანონპროექტს, აი მაგალითად ყველასაც ნაცნობი და პოპულარული ქუჩები, თქვენ ყოფილი პეროსკოეს ქუჩა ახსენეთ და სხვა ქუჩები ტურისტული, ეს ხომ რეალურად ხელს შეუშლის იქ ბიზნეს საქმიანობას, ანუ არ ფიქრობთ რომ უნდა იყოს სპეციალური ზონები გამოყოფილი, სადაც ხმამაღალი მუსიკა, გართობა და დასვენება იქნება დასაშვები, ასე ვთქვათ, ღამის საათებშიც. მაშინ ადამიანები არ უნდა ცხოვრობდნენ ელემენტარულად. სხვა შემთხვევაში წარმოგიდგენიათ ისეთ პირობებში ადამიანის ცხოვრება გაუსაძლისი გახდება, როდესაც ჩვენ ვიღაცას დავთავთ ნებას, რომ ასე ვთქვათ იმ სივრცეში მას ჰქონდეს საშუალება ეს დინამიკები მაღალ ხმაზე ჩართოს და მთელი ღამე ასმენინოს ადამიანს. თუ ჩვენ გვინდა ასეთი გასართობი ზონის შექმნა, კლუბი შეიძლება დახურულიც იყოს და მანდამაც დინამიკი გარეთ არ დადგას და ადამიანს შევიდეს და იქაც მიიღოს სიამოვნება, თუ ღია სივრცეზე საუბარი, ახლა ადამიანები არ უნდა ცხოვრობდნენ, სხვა შემთხვევაში სიცოცხლე იქნება აბსოლუტურად გაუსაძლესი. აი როგორ იქნება ეს მიღწეული, რომ ჩვენ ასეთ გართობის სივრცეს შევქმნით ადამიანებს, მათ შორის დამსვენებას, ტურისტს, ჩამოსულს ისეთ ადგილზე, სადაც ადამიანი არ ცხოვრობს, ეს სხვა საკითხია. ახლა ესეც სამართლებრივად შეიძლება პრაქტიკაში ისე დარეგულირდეს, რომ უბრალოდ ადამიანები არ ცხოვრობდნენ, სადაც ასეთი რაღაცა ხდება. სხვა შემთხვევაში აქ საუბარი არის უფლებაზე, მე მქონდეს ჩემი პრივატული სივრცე. ბატონო გედეონ, კონდათ თუ არა ბიზნესთან კონსულტაციები, რომ აი ეს აღნიშნული საკითხები, თქო, წუხილი რაც ბიზნესს აქვს და ჩვენს ეთერში გაჟღერებულა ეს შეკითხვები და შენიშვნები, რომელიც ბიზნესს აქვს, დარეგულირებულიყო და ყოფილიყო ოქროს შუალედი, რომ არ დაზარალდეს თქვა არც ბიზნესი, რომელიც უკვე წლებია არის ამ ქუჩებზე და რომელიც ერთ-ერთი მიმზიდველი ადგილია ტურისტული თბილისის მასშტაბით და არა მარტო თბილისის მასშტაბით, სხვა რეგიონებზეც რომ ისაუბროთ. და აი ეს კონსულტაციების რეჟიმში ხარ თუ არა ბიზნესთან, აპირებ თუ არა ამ კონსულტაციებს? მე ვიცი რომ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში ასეთი შეხვედრები იყო და გაგრძელდება კიდეც. ახლა მე თვითონ ერთ-ერთი ინიციატორი ვარ და ერთ-ერთი წევრი ამ სამუშაო ჯგუფის. მე ვერ გეტყვით რომ ყველა პოზიცია შევძელი და შევაჯერე. მე ჩემი პრინციპის დონეზე ჩემი პოზიცია გამაჩნია, რომელსაც ვიცავ უფლებრივი კუთხით. ბუნებრივია, ეს არ ნიშნავს რაიმე სიკეთის უპირობო დარღვევას. ახლა ასეთი პოზიცია ნამდვილად არ ვიკავია ამ პროექტის ავტორებს და გონია რომ ბიზნესთანაც კონსულტაციები ამ კუთხით საჭიროა და უპრიანია, იმიტომ რომ მართლაც გამოიძებნოს ოქროს შუალედი. კანონის მიღება სწორედ ამ პრინციპზე უნდა იყოს დაფუძნებული, რასაც თქვენ ბრძანეთ ოქროს შუალედზე და არა იმაზე, რომ აი ერთმა უფლებამ გადაფაროს სხვა უფლება, სხვა საჯარო ინტერესი და სხვა სიკეთე, მაგრამ ის რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში ამ პროექტის ავტორები, ეს ჩემი აზრით უფლებრივად სწორია, ამიტომ სხვა ინტერესების გათვალისწინების ფონზე ეს გადაწყვეტილება ალბათ მაინც უნდა იყოს მიღებული და ადამიანის პრივატული სივრცე უნდა იყოს უფრო მეტად დაცული. ადმინისტრირებამ კანონის მიხედვით დაევალება შინაგან საქმეთა სამინისტროს დასაწყისში, შემდეგ უკვე თვითმმართველ ორგანოებს. ანუ ეს პროცესი როგორი იქნება, ასე ვთქვათ, აი როგორ მოხდება ტექნიკურად ხმაურის დონის დარღვევის შეფასება და შემდეგ უკვე ჯარიმის გამოწერა იურიდიული თუ ფიზიკური პირებისთვის. ну ახლა ეს არის ტექნიკური მოწყობილება, რომელთაც შესაბამისი რეაგირების დროს ხელმძღვანელებს სამართალდამცავ ორგანოს წარმომადგენელი პირველ ეტაპზე გაზომავს ამ ხმაურის ოდენობას. სხვა მხრივ ეს ჩვეულებრივი ადმინისტრირების პროცესია, რომელიც ადმინისტრაციული დარღვევის დროს ჩვეულებრივად ხდება ხოლმე, არაფერი განსაკუთრებული ადმინისტრირება ამ შემთხვევაში საჭირო არ იქნება. მე არ მგონია ადმინისტრირების ნაწილში შეგვექმნას
პრობლემა თუ პრინციპებზე შეთანხმებას. დიახ, კი ბატონო, და სტატისტიკაც რო ახსენოთ, ან ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, 2016 წელს ძალიან ბევრი გამოძახება დაფიქსირდა, ასე ვთქვათ, და პრეტენზია ხმაურთან დაკავშირებით. ყველაზე მეტი იყო ივლისი-აგვისტოს პერიოდში, ანუ იმ პერიოდში, როდესაც ტურისტულად ყველაზე აქტიური პერიოდია, ასე ვთქვათ. მით უმეტეს დღეს თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონ პროექტი მიღებულია და შენობებში აიკრძალება მოწევა და კაფე-ბარებს, ასე ვთქვათ, ზაფხულის განმავლობაში მაინც მოუწევთ გარესივრცეების ათვისება იმისთვის, რომ ტურისტებმა და დამსვენებლებმა დაისვენონ იქ და გაატარონ, ასე ვთქვათ, დრო. ამ შემთხვევაში, როდესაც მეორე მხარეს ხმაურის შემზღუდველი კანონი გვაქვს, ანუ შიგნით, ვთქვათ, კაფე-ბარებში თამბაქოს მოწევა შეიზღუდება, თუ გარე პერიმეტრზე შეიძლება თამბაქოს მოწევა, იქ შეიძლება ხმაურის კანონპროექტმა დააზრალოს. ანუ აი როგორ წარმოგიდგენიათ აი აქ ოქროშუალედის პოვნა? იცით რა არის? მე თუ ზივარ ამ შემთხვევაში ღია ტიპის კაფესთან და უსმენ მუსიკას, ამ მუსიკის მიზანი არ უნდა იყოს ვინმეს შეწუხება ამ ღია სივრცის საკითხი. ეს არის იქ ადამიანის მოზიდვის საშუალებაა, ხო? მე თვითონაც როცა ვარ კაფეში, გამაყურებელი მუსიკა არაფერში არ უნდა მჭირდებოდეს, ხო? ვერც დავილაპარაკებ, ვერც კომფორტულად ვერ ვიზნებ თავს, ამიტომ მე მგონია, რომ ეს ზომიერების ფარგლებში უნდა მოექცეს, თორე თუ ეს არის საშუალება, რომ მე ჩემ კაფეში უფრო მოვზიდო ადამიანი, ვიდრე მეზობელმა კაფემ შეიძლება მოზიდოს და ამიტომ მუსიკას უწევთ როგორც რეკლამის და მოზიდვის საშუალებას ისე ვიყენებთ და ვცდილობთ რომ კონკურენცია გაუწევოთ მეზობელ ანალოგიურ დაწესებულებას. ასეთი კონკურენცია არ უნდა წახალისდეს რა. ადამიანები შეიძლება ასეთ საჯარო სივრცეში იყვნენ, ისვენებდნენ, იღებდნენ სიამოვნებას მათ შორის ხმაურის დასაშვები ნორმებით და არანაირად ეს არ აისახოს ვინმეს საზიანოთ ან ბიზნესზე ან სხვა ფორმით. ახლა მიზანი რა არის? იმისი რომ შევაწუხოთ, თქვათ, ახლა მაცხოვრებელი ადამიანები. ახლა თუ ასეთი მიზანი გვაქვს, ეს არის არასწორი მიზანი და თუ მიზანი არის რომ კომფორტი შეუქმნათ ადამიანებს, რომლებიც ჩამოვიდნენ და უნდათ რომ გაატარონ, ეს არის აბსოლუტურად ნორმალური და შესაძლებელია იმ პირობებშიც, რომ ჩვენ მოქალაქეებს არ შეუქმნათ დისკომფორტი ასეთი გასართობი ადგილებში. დიდი მადლობა, გედევან ფოფხაძე იყო საქმის კურსის სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის, დარწმუნებულია კანონპროექტთან დაკავშირებით განხილვების პროცესში და მის დაწყებამდეც თუ ბიზნესთან კონსულტაციები იქნება, საქმის კურსი ამასთან დაკავშირებით ყველა ინფორმაციას მოგაწვდით, ბიზნეს პოზიციასაც რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ და განაგრძობთ გადაცემას თბილისის შემოვლით რკინიგზის განხორციელებისათვის მომზადებულ ორ ვარიანტს შორის საქართველოს მთავრობა არჩევანს სავარაუდოდ მაისის ბოლოს გააკეთებს. ამის შესახებ საქმის კურსს საქართველოს რკინიგზაში განუცხადეს საბოლოო გადაწყვეტილებას მთავრობა სწორედ რკინიგზისა და თბილისის მერიის ხელმძღვანელობასთან ერთად მიიღებს. ამ ეტაპზე არსებულ ინფორმაციას პროექტის მონახაზისა და ხარჯების შესახებ ჩვენი ჟურნალისტი დათო ჯალაღონია გაგვაცნობს. დათო, შუადღე მშვიდობის. მოგესალმებით, როგორც საქართველოს რკინიგზის კორპორატიული მართვის დეპარტამენტის უფროსმა გვითხრა, პროექტის განხორციელებისთვის საჭირო ძირითადი წინასწარი სამუშაო დასრულებულია. ამ ეტაპზე ტექნიკური დეტალების დამუშავება მიმდინარეობს და მაისის ბოლოს პროექტს მთავრობა თბილისის გენერალურ გეგმასთან ერთად განიხილავს. ამის შემდეგ უკვე საბოლოო გადაწყვეტილებაც გახდება ცნობილი და გავიგებთ ახალ სარკინიგზო ხაზზე მხოლოდ სატვირთო ნაწილი გადავა თუ სრულად. აკაკი საღირაშვილის განმარტებით, ახალი პროექტი ხარჯეფექტურია და მისი საოპერაციო მაჩვენებლები გაუმჯობესებულია. თავდაპირველად არ იყო ჩატარებული ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება პროექტის. რამაც დაგვაყონა რეალობის წინ, რომ პროექტის განხორციელების შემთხვევაში ჩვენ 25% ვზღუდავდით გამტარუნარიანობას რკინიგზის მონაკვეთზე, ასევე 57% ვაუარესებდით მოლაშენახვისა და ოპერირების მაჩვენებლებს, რაც ცხადია არ მოდის თანხმობაში არც ერთ ინფრასტრუქტურულ პროექტთან. შეირჩა ორი ძირითადი სცენარი, უბრალოდ სანამ საბოლოოდ გულისხმობ მაისის ბოლომდე ალბათ უკვე ჩვენ მივიღებთ საბოლოო გადაწყვეტილებას. ეხლა დამუშავების ტექნიკური დეტალების დამუშავების პროცესი მიმდინარეობს, რომელიც მაისის ბოლოს ისევ და ისევ ქალაქის გენერალურ გეგმასთან თანხვენტრაში ერთობლიობაში უნდა განვიხილოთ და დასრულდება. რაც შეეხება პროექტის ხარჯებს, როგორც იცით, მისი სრული ღირებულება $300 მილიონი, საიდანაც დაახლოებით 210 მილიონი 2012 წლამდე დაიხარჯა. როგორც რკინიგზაში განმარტავენ, პროექტის დასრულება დარჩენილ 90 მილიონზე ძვირი არ დაჯდება. ინვესტიციის გაზრდის
საშუალება უბრალოდ მოგესალმებათ ჩვენ ქვეყანაში არ არის ესე მარტივი. ანუ არსებული ინვესტიციით დაახლოებით იგივე ფარგლებში უნდა მიიღო გაუმჯობესებული პროექტი. ეს ძალიან რთულია გასაკეთებლად, მოხდებით? მაგრამ არარეალური არ არის, პირიქით ეს გზა ჩვენ მომახეთ. ამისთვის ჩვენ გამოუშვით ლონდონის საფონდო ბირჟაზე ევროობლიგაციები 500 მილიონი დოლარის. ჩვენი მიდგომა არის, რომ ამ ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება უნდა მოხდეს, როგორც იყო გათვალისწინებული ამ წყაროებით. ანუ ამის ზევით ჩვენ უბრალოდ რკინიგზას თავისი ვალდებულებები აქვს კრედიტორებთან, უბრალოდ ვერ გასწდება მას. თბილისის შემოვლითი რკინიგზის შესახებ რამდენიმე დღის წინ განცხადება დავით ნარმანიამაც გააკეთა. მისი ინფორმაციით რკინიგზის გადატანის შემდეგ ქალაქი დაახლოებით 74 ჰექტარ თავისუფალ ტერიტორიას მიიღებს, რომელიც გენერალური გეგმის მიხედვით სხვადასხვა ფუნქციით დაიტვირთება. გენერალური გეგმის ჯგუფის მხრიდან შესაბამისი შესწავლის საფუძველზე შემოთავაზებულია ის, რომ შემოვლითი რკინიგზის პროექტი განხორციელდეს. სწორედ ამიტომაც ჩვენ სამკურნალოდ დამატებითი დეტალების დაზუსტების შემდეგ, რა თქმა უნდა, გენერალური გეგმის განხილვების დროს ამ ინფორმაციასაც ფართო მსჯელობის საგნად გავხდით. მნიშვნელოვანია ის, რომ ქალაქში გამოთავისუფლდეს დღეს ის ტერიტორია, რომელიც დაკავებული აქვს რკინიგზას და ქალაქის სწორი განვითარებისთვის იქნას ეს ყველაფერი გამოყენებული. საუბარია დაახლოებით 70 ჰექტრამდე ტერიტორიის გამოთავისუფლებაზე, რომლის ნაწილი შესაძლოა განვითარდეს, ნაწილი გახდეს რეკრეაციული სივრცე, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ქალაქისთვის მნიშვნელოვანი პროექტი იქნება. შეგახსენებთ, რომ საქართველოს მთავრობის 2016 წლის 9 აგვისტოს განკარგულების მიხედვით პროექტის განხორციელების ფორმაზე საბოლოო გადაწყვეტილება საქართველოს რკინიგზას განკარგულების ძალაში შესვლიდან 4 თვეში მაქსიმუმ 9 დეკემბერს უნდა მიიღო, თუმცა ვადები 2017 წლის მაისამდე გადმოიწია. ბექა. მადლობა, დათო ჯალაღონი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. რამდენიმე წუთში გიბრუნდებით რეკლამის შემდეგ საინტერესო თემები და სტუმრებით დროებით. საქმის კურსი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას და საერთაშორისო სავალუტო ფონდის თემით განვაგრძობთ საუბარს, რომელმაც ანგარიში უნდა წარადგინოს. ნინო კვინტრაძე იმყოფება ამ პრეზენტაციაზე. ნინო, შუადღე მშვიდობის ველი ჩვენგან ბოლო ინფორმაციას. საღამშვიდობის საბექა საერთაშორისო სავალუტო ფონდი საკუთარი ანგარიშის პრეზენტაციას თბილისში ამ წუთებშიც მართავს. როგორც ფონდის მუდმივ მოქმედა წარმომადგენელმა ფრანსუა პეშამ განაცხადა, სავალუტო ფონდის პროგნოზი საქართველოს ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით 2017 წლისთვის არ შეცვლილა და ის წარმოადგენს 3.5%, ხოლო სავალუტო ფონდი 4%-იან ეკონომიკურ ზრდას საქართველოში უკვე 2018 წლიდან ელოდება. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ რეგიონისთვის გლობალურად სავალუტო ფონდმა ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაზარდა, რაც ძირითადად განპირობებულია რუსეთში ეკონომიკური გაჯანსაღებით. ფონდი აღნიშნავს, რომ რუსეთი არის ერთ-ერთი კონტრიბუტორი რეგიონის და ასევე კავკასიის ქვეყნებში ფულადი გადარიცხვების კუთხით და რუსეთის ეკონომიკის გაჯანსაღება დადებითად იმოქმედებს ამ ქვეყნების ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებითაც. ერთ-ერთი ქვეყანა, რომელშიც მიმდინარე წელს სავალუტო ფონდი რეცესიას ელოდება, არის აზერბაიჯანი. რაც შეეხება საქართველოში არსებულ მოლოდინებს, გეტყვით იმას, რომ ჩვენ საშუალება გვქონდა ჩაგვეწერა საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე, რომელმაც ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ მთავრობის პროგნოზი 4%-იან ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით მარტივად მისაღწევია, ასევე 4%-ზე მეტი ეკონომიკური ზრდის მოლოდინი აქვს საქართველოში კერძო სექტორსაც. კერძოდ ბიჯეო ჯგუფის წარმომადგენელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მიმდინარე წლისთვის ჯგუფის პროგნოზი საქართველოში 5%-იან ეკონომიკური ზრდის ფარგლებში არის. ჩვენი პროგნოზი არის 4%, კი ბატონო, რაც ასახული არის ჩვენს ფისკალურ ჩარჩოში 2017 წლისთვის და დამტკიცებული ბიუჯეტიც ამ პარამეტრების შიგნით არის დაგეგმილი. ეს მონაცემი არის ბევრი ანალიზის და განსჯის შედეგი და პირველი 3 თვის მონაცემები ეკონომიკურ ზრდასთან მიმართებაში მართლაც მნიშვნელოვნად მაღალი არის პროგნოზე და ჩვენ ველოდებით, რომ 2017 წლის ჩვენს პროგნოზებს წლის განმავლობაში არ შეექმნება შესრულების კუთხით რაიმე შეფერხება. საბიუჯეტო დეფიციტი სავალუტო ფონდთან ყოველთვის არის ერთ-ერთი უმთავრესი საგანი მოლაპარაკებების და შეთანხმების ნაწილში მთლიანად ეკონომიკური პოლიტიკის ჭრილში.
წლევანდელი დეფიციტი ჩვენი მოლოდინით და რაც უკვე შეთანხმებულები ვართ სავალუტო ფონდთან რის პარკლებში ჩვენ ვაგრძელებთ წარმატებულ თანამშრომლობა სავალუტო ფონდთან არის 3.7% და ჩვენ ამ დეფიციტის პარკლებში ვიქნებით აუცილებლად. ჯამში ჩვენ რასაც ბიჯო რასაც ხედავთ ასე ვთქვათ ბიჯოდან და იგივე გალთეთაგარდი რაზეც საუბრობს არის ის რომ 4%-ზე მეტი 5%-მდე იქნებას და მოსალოდნელია რომ იყოს და წელს დადებითი ტენდენციები არის საგარეო კუთხით თითქმის ყველა მიმართულებით როგორც ექსპორტის ზრდაში ისე გზავნილებში და ისე ტურიზმში. დღევანდელ პრეზენტაციაზე საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელმა ასევე ისაუბრა საქართველოში ინფლაციასთან დაკავშირებითაც. ფონდის წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ მიმდინარე წლისთვის ინფლაციის მაჩვენებელი აცდება სამიზნე მაჩვენებელს და ის იქნება ბევრად უფრო მაღალი, ვიდრე ეს არის 4% და ამის მიზეზი არის ქვეყანაში როგორც გადასახადების გაზრდა, ასევე საერთაშორისო ბაზარზე პროდუქტების ფასების მატება, თუმცა აქვე ფრანსუა პეშომ დაამატა, რომ ქვეყანაში უკვე მომდევნო პერიოდიდან მოსალოდნელია ინფლაციის მაჩვენებლის შემცირება. სწორედ ინფლაციის კუთხით საუბრისას ფრანსუა პეშომ ასევე აქცენტი გააკეთა ეროვნული ბანკის პოლიტიკასთან დაკავშირებითაც და აღნიშნა, რომ ინფლაციის თარგეტირების კუთხით ეროვნული ბანკის პოლიტიკა არის ერთ-ერთი ყველაზე სწორი რეგიონში. ასევე დღევანდელ პრეზენტაციაზე დადებითად შეფასდა საქართველოში საბანკო სექტორიც. ფრანსუა პეშო ამბობს, რომ ქართულმა საბანკო სექტორმა საკმაოდ კარგად გაუძლო არსებულ შოკებს, რომელიც ახლდა რეგიონს ბოლო 2 წლის განმავლობაში თავი და რჩება ქართული საბანკო სექტორი ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ სექტორად. ფონდის პრეზენტაცია თბილისში ამ წუთებშიც მიმდინარეობს და დამატებით დეტალებს ჩვენ უკვე შემდგომ გამოშვებებში შემოგთავაზებთ. ბექა. მადლობა ნინო კვინტრაძეს დეტალური ინფორმაციისთვის და განაგრძობთ გადაცემას. ჯაკის ფირმის ელექტრომობილები შესაძლოა საქართველოში აეწყოს. ინფორმაცია რამდენიმე დღის წინ გავრცელდა, როგორც პირველმა ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუმსიშვილმა განაცხადა, ჯაკი დაიწყებს შესაძლებლობების კვლევას, რომელიც გამოვლენს რამდენად შეიძლება საქართველოში საამწყობო ქარხნის აშენება, ხოლო შემდგომში სრული წარმოების ამოქმედება. როგორც იცით, ელექტრომობილებისთვის საჭირო ინფრასტრუქტურის განვითარებაზე საქართველოში კომპანია e-space ზრუნავს, რომელიც უკვე ფლობს 16 დამტენ სადგურს. სწორედ აღნიშნული კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი სულხან გვალია გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღემ შედოვის ბატონ სულხან, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში ჯაკს რომ შევეხოთ, ეს ინფორმაცია გაჟღერების თანავე, ვთქვათ, აიტაც საზოგადოებამ. თქვენ ამდენ პერსპექტივად უყურებთ იმას, რომ საამწყობო ქარხანა გადმოიტანოს ჯაკმა საქართველოში. ეს ძალიან კარგი ნიუსი იყო ქვეყნისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია თუ ჯაკი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს კომპანია უყურებს არა საქართველოს, აზერბაიჯანის და სომხეთის, ანუ ამიერკავკასიის ბაზარს, არამედ რეგიონის ბაზარს, რომელიც ალბათ რაღაც 9 მილიარდ მოსახლეს, ასე ვთქვათ, ტარგეტირებას უკეთებს და არა მხოლოდ აი პატარა რეგიონს. ეს გადაწყვეტილება თუ იქნება მიღებული, ეს იქნება საფუძველი იმისთვის, რომ კიდე დამატებითი ინვესტიციები სხვა ინვესტორებმაც მიიღონ და ეგეთი გადაწყვეტილება ან მინიმუმ განიხილონ საქართველოს როგორც ადგილი, სადაც შეძლებენ თავის როგორც არის კვლევის ეტაპზე, რომ შეიძლება თუ არა საამწყობო ქარხნის გაკეთება, შემდეგ უკვე მთელი წარმოების გამოტანა, ალბათ ცოტა შორეული პერსპექტივა, მაგრამ საამწყობო ქარხანას დასაწყისისთვის იქნება კარგი რეგიონისთვის ფაქტია საქართველოსთვის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. ანუ რა არის ის, თქოთ, მიმზიდველობა ჩვენი ქვეყნის თქვენ რას უყურებთ, ასე ვთქვათ, იმას, რომ ანუ ეს საშუალებების კვლევა როგორ დასრულდება თქვენი აზრით, რა გადაწყვეტილება? ორი მომენტი არის. დარწმუნებული ვარ, რომ საგადასახადო საინვესტიციო გარემოს კუთხით და იმ კუთხით თუ რამე შეძლებენ დაუშვათ სხვა ქვეყნებში წარმოებული პროდუქციის გატანა, საქართველოს არის ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი რეგიონში, მათ ჩემი აზრით არ ექნებათ მათ პრობლემა. მნიშვნელოვანი საკითხი იქნება, რამდენად ლოგისტიკა იქნება აწყობადი საქართველოში, რომ ესემბლინგი მოხდეს ესერად კარგი. ანუ მიიღონ ის საჭირო მასალები, რომელიც ჭირდება ავტომობილების რეალურად აწყობას. განვითარებას რამდენად შეუწყობს ხელს, ანუ დღეს თქვა თქვენ როდესაც დაიწყეთ ეს საქმიანობა, დაახლოებით 6 თვის წინ დამონტირებთ 2 სადგური, შემდეგ განვითარდათ 16 სადგურზე ხართ და სამომავლო გეგმები გაქვთ. ანუ როგორ ვითარდება ზოგადად აი პოპულარიზაცია ალბათ თქვენ, ანუ ეს შეგიწყობ თუ არა რეალურად ხელს იმაში, რომ თქვა პროცესები დაჩქარდეს მაქსიმალურად. კი, ალბათ ერთმანეთს შეუწყობთ ხელს დამოუკიდებლად თუ როგორც არის. იმიტომ რომ ალბათ ქალაქშიც უკვე თვალსაჩინო არის ელექტრომანქანები ყოველდღე ხდება
ადამიანს, განსაკუთრებით Nissan-ის მარკის ავტომობილები და ვიცი რომ ბევრი ავტოდილერი უკვე მუშაობს იმაზე რომ მას ყავდეს ელექტრომანქანები საქართველოში თავის პროდუქტების რიგში და წელს უკვე გამოჩნდება ოფიციალური დილერები ელექტრომანქანების მათ შორის საქართველოში რამოდენიმე. დიახ, ჯაკის ფირმაზეც რომ გითხრათ თუ იცნობთ ამ ფირმას და ელექტრომობილებს რომლის აწარმოებს? ჩვენ გვაქვს გარკვეული კონტაქტი საქართველოში ჯაკის წარმომადგენლობასთან, ესე დეტალურად მანქანაჟერ არ ვიცნობთ, თუმცა გქონდა საშუალება რომ ზედაპირულად გავცნობოდით მათ პროდუქტს. დიახ, როდესაც ამ თემაზე იქნება მეტი დეტალი, მე ასე ვთქვათ, პირდაპირ მაყურებელსაც რომ თქვენც იქნებით საქმის კურსის სტუმარი და ამ თემებზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, სულხან გვალია იყო ჩვენი სტუმარი, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით საინტერესო იქნებოდა მისი მოსაზრების მოსმენა Space-ის, რა სამომავლო გეგმები აქვს, ვიცით რომ 100-მდე სადგურის აშენებას და დამატებას გეგმავთ 2017 წელს, ასევე 2017 წელს 200-მდე დიდი ალბათობით ავტობანს. დიდი მადლობა სულხან გვალიას და რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი იურიდიული კომპანია დენტოსი ამიერიდან უკვე საქართველოს ოპერირებს პროფესიონალი იურისტებისა და 25 წლიანი საერთაშორისო გამოცდილების შედეგად როგორც ქართველ ისე უცხოელ კლიენტებს კვალიფიციური სამართლებრივი მომსახურების მიღება შეეძლებათ. რამ განაპირობა დენტოსის საქართველოს ბაზრის დაინტერესება და როგორია მათი სამომავლო გეგმები, ამაზე თავად კომპანიის წარმომადგენლები ისაუბრებენ. მე გემშვიდობებით 22 საათს და 30-მდე და გიტოვებთ საინტერესო ინტერვიუს დროებით. ბატონებო, მადლობა პირველ რიგში თქვენი დროისთვის. თქვენთან ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე მინდა საუბარი, როგორიც არის საერთაშორისო იურიდიული კომპანია დენტოსის საქართველოს ბაზარზე შემოსვლა და პრეზენტაცია, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაიმართა. ბატონო ტომაშ, როდის დაიწყეთ იმაზე ფიქრი, რომ გაგეფართოვებინათ თქვენი პოზიციონირების არეალი და საქართველოში გაგეხსნათ ოფისი? და რა იყო იმის მიზეზი, რომ არჩევანი კონკრეტულად ბატონი ოთარის გუნდზე გააკეთეთ? დენტონსი ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპისა და DST-ს რეგიონის პიონერი გახლავთ. უკანასკნელი 25 წლის განმავლობაში ჩვენ საკმაოდ მრავალფეროვანი და მნიშვნელოვანი შესაძლებლობები შევქმნით რეგიონის 11 ქვეყანაში. შესაბამისად ის რეპუტაცია, რაც ამ ბაზარზე მოვიპოვეთ, ნამდვილად წარმოადგენს სიამაყის საბაბს ჩვენთვის. თუმცა გასულ წელს, როდესაც დავხედეთ რუკას და ჩვენი პოზიციონირების არეალს დავაკვირდით, მივხვდით, რომ აკლდა ერთი ქვეყანა, კონკრეტულად კი საქართველო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ბაზარია ჩვენი გეოგრაფიული დაფარვის ზონაში. დენტონსის სტრატეგია, რომლითაც ჩვენ ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპისა და DST-ს რეგიონის ქვეყნების ბაზარზე შევდივართ, ყოველთვის მარტივია. ვიყოთ პირველები ან რიგით მაქსიმუმ მეორე იურიდიული კომპანია ამ რეგიონის თითოეულ ქვეყანაში. საქართველოს გუნდთან გაერთიანების შემთხვევაში ცხადია ჩვენ ვიცოდით, რომ ისეთი პროფესიონალების პირობებში, როგორიც ოთარი და მისი გუნდია, ამ უმარტივესი სტრატეგიის განხორციელება არ გაგვიჭირდებოდა. განსაკუთრებით რა შესაძლებლობებმა მოგხიბლათ საქართველოში? როგორც უკვე ვთქვი, ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპისა და DST-ს რეგიონი ჩვენთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ლოკაციაა. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ აქ როგორც სახლში, ისევ გრძნობთ თავს. დენტონსი მსოფლიო ასპარეზზე 25 წლის წინ გამოჩნდა და ამჟამად ზემოთხსენებულ რეგიონში 12 ქვეყანას მოვიცავთ. ჩვენი კომპანია საკმაოდ წარმატებით პოზიციონირებს თურქეთში, აზერბაიჯანში, ყაზახეთში, უკრაინაში და კიდევ სხვა ქვეყნებში. სხვათა შორის ახლა ეყრება საფუძველი კიდევ ერთ საკმაოდ საინტერესო თანამშრომლობას ირანის სახელმწიფოსთან. სიტყვა რომ აღარ გამიგრძელდეს, პროფესიონალი გუნდი ოთარის ხელმძღვანელობით და შესაძლებლობების ფართო სპექტრი, რომელსაც საქართველოს ბაზარი იძლევა, იყო განმაპირობებელი იმისა, რომ დენტონსი ახლა უკვე საქართველოშიცაა წარმოდგენილი. უშუალოდ იმ გუნდზე, რომლითაც საქართველოს ოფისი იქნება დაკომპლექტებული, ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ. ახლა მინდა რომ ბატონ ოთარსაც ვკითხო თანამშრომლობის შესახებ. თქვენ უხელმძღვანელებთ დენტონსის საქართველოს ოფისს. პირველ რიგში ძალიან საინტერესოა ის უპირატესობები, რაც ამ კომპანიას აქვს ბატონმა ტომაშმა ახლა უკვე ჩამოაყალიბა საკმაოდ კარგად, მაგრამ თქვენში ესე რომ ვთქვათ, რამ გამოიწვია ის დაინტერესება და რატომ არის საინტერესო ისეთ საერთაშორისო დაღიარებულ კომპანიასთან თანამშრომლობა, როგორიც გახლავთ დენტონსი და დენტონსმა ჩვენი ყურადღება პირველ რიგში მიიქცია იმ ძლიერი, ასე ვთქვათ, წარმომადგენლობით რეგიონში, სადაც ჩვენ ვიმყოფებით. ფაქტობრივად არც ერთი საერთაშორისო იურიდიული ფირმას არ აქვს იმდენი ოფისი საქართველოს, ასე ვთქვათ, მიმდებარე ქვეყნებში, რაც გააჩნია დენტონს. მინდა ხაზი გაუსვა იმ საკითხს, რომ როგორც ბატონმა ტომაშმაც აღნიშნა, ანუ ჩვენი გუნდი ახალი არ არის ამ ბაზარზე. ჩვენ ძალიან დიდი ხანია ამ ბაზარზე მოღვაწევთ, ვართ ერთ-ერთი ლიდერი, ასე ვთქვათ, იურიდიული ბაზრის და ჩვენი კლიენტების
მომსახურებისთვის არსებითად და თვისობრივი ცვლილება არ იქნება ჩვენი მომსახურების ხარისხში და ასე ვთქვათ ამ მომსახურების ფასში, რომელიც არის ძალიან და აბსოლუტურად კონკურენტული ადგილობრივ ბაზარზე მოქმედი ფასების, რაც შეიცვლება პოზიტიურად არის ის, რომ ჩვენ ვიქნებით ნაწილი მსოფლიოში ყველაზე დიდი იურიდიული ფირმის, რომელსაც გააჩნია 8000-ზე მეტი იურისტი და 60-ზე მეტ ქვეყანაში გააჩნია ოფისები, რაც მისცემს ჩვენს კლიენტებს საშუალებას, რომ მიიღონ უმაღლესი ხარისხის სერვისი სხვადასხვა ქვეყანაში, სადაც შეიძლება მათ დაჭირდეთ იურიდიული მომსახურება. ბატონო დაბროვსკი, დენტონსი ერთ-ერთი პირველი საერთაშორისო იურიდიული ფირმა იყო ჩვენს რეგიონში. და ამ დროისათვის ამ კომპანიას ძალიან მნიშვნელოვანი სამართალ-წარმოებებისა და გარიგებების ისტორია და გამოცდილება აქვს უკვე დაგროვილი რეგიონის სხვადასხვა ქვეყნების ბაზრებზე. როგორ აპირებთ, რომ საქართველოს მეშვეობით გააფართოვოთ დენტონსის პოზიციონირების არეალი და რა არის ამ კომპანიის კონკურენტული უპირატესობა? ჩვენ ძალიან ამაყები ვართ იმ შესაძლებლობებით, რაც ამ რეგიონში შევქმენით. დენტონსი არის არა მხოლოდ ერთ-ერთი პირველი საერთაშორისო იურიდიული ფირმა რეგიონში, არამედ ამ კომპანიის გუნდი უშუალოდ იღებდა მონაწილეობას ამ განვითარებად ბაზრებზე უმნიშვნელოვანეს ტრანზაქციებსა თუ სასამართლო პროცესებში. ამჟამად ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ ადგილობრივი გუნდის ინტეგრირება გლობალურ წარმომადგენლებთან ინტენსიურად მიმდინარეობდეს და მაქსიმალური შედეგი გქონდეს უახლოეს მომავალში. კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი ასპექტი ჩვენი ამჟამინდელი საქმიანობისა გახლავთ საერთაშორისო კლიენტების საქართველოს ოფისთან დაკავშირება და ამ კავშირების გამყარება, ისევე როგორც პირიქით, ქართული მხარისთვის თუნდაც საერთაშორისო ბიზნეს დავების თვალსაზრისით გამოცდილების გაზიარება. თქვენს კომპანიას სხვადასხვა ქვეყნებში მუშაობის დიდი გამოცდილება აქვს. ამიტომ საინტერესოა, რას ფიქრობთ საქართველოს საკანონმდებლო და ბიზნეს გარემოზე. რამდენად ხელსაყრელია ის ისეთი მსხვილი კომპანიის საქმიანობისთვის, როგორც დენტონსია? მიუხედავად იმისა, რომ ექსპერტი ამ საკითხში რასაკვირველია არ ვარ, ჩვენ მიერ ჩატარებულმა კვლევებმა და კოლეგებთან ინტენსიურმა საუბრებმა ცხადყო, რომ საქართველო ძალიან ღია და ლიბერალური ქვეყანაა ბიზნესის დაწყების თვალსაზრისით და შესაბამისად საკანონმდებლო გარემოც ხელსაყრელია. აქ როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო კლიენტებისთვის ეფექტიანი მომსახურების გაწევისთვის იდეალური ბაზაა შექმნილი. ძალიან საინტერესოა, როგორ გამოიყურება იმ მომსახურებათა სპექტრი, რომლის შეთავაზებასაც თქვენ, როგორც ქართველი, ასევე უცხოელი კლიენტებისათვის აპირებთ და რას უზრუნველყოფთ, ესე რომ ვთქვათ, მათთვის. ჩვენი იურიდიული ფირმა პრაქტიკულად თავაზობს, არის ასე ვთქვათ, ბიზნეს იურიდიული ფირმა, რომელიც მომსახურებას უწევს კლიენტებს, როგორც საკონსულტაციო მომსახურებას, ასევე სასამართლო და საარბიტრაჟო დავებში წარმომადგენლობას, კონკურენციის სამართალში, ინტელექტუალური საკუთრების სამართალში, შრომითი სამართალში. პრინციპში ეს არის სრული სპექტრი მომსახურებების და დენტონთან შეერთებით მხოლოდ კიდევ უფრო მაღალი ხარისხის მომსახურებას შევთავაზებთ ჩვენს კლიენტებს ამ სხვადასხვა მიმართულებით. თქვენი აზრით, ბატონო ოთარ, რა გავლენას მოახდენს დენტონსის საქართველოს ბაზარზე შემოსვლა და თქვენთან ერთად ეს როგორც შერწყმა თქვენს გუნდთან, მის საერთაშორისო კლიენტებთან ურთიერთობაზე და მათთვის გაწეულ მომსახურებაზე, ასე რომ ვთქვათ. ჩემი აზრით, ეს მხოლოდ პოზიტიურად აისახება კლიენტებზე, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, მრავალი საერთაშორისო კომპანია, რომელიც რეგიონში მოღვაწეობს, ის წარმოადგენს, ასე ვთქვათ, გააჩნიათ წარმომადგენლობები და აწარმოებენ ბიზნესს სხვადასხვა ქვეყნებში და მათთვის უფრო ხელსაყრელი იქნება, თუ კი ისინი მომსახურებას მიიღებენ ერთი და იგივე იურიდიული კომპანიისაგან ამ სხვადასხვა ბაზრებზე. ბატონო ტომაშ, ჩემი ბოლო შეკითხვა შედეგებს შეეხება, რომელსაც უახლოეს მომავალში ელოდებით საქართველოში, იმ გუნდთან თანამშრომლობის ფარგლებში, რომელსაც სულ რამდენიმე დღის წინ ჩაეყარა საფუძველი. ჩვენთვის ახლა ყველაზე მეტად პრიორიტეტული და მნიშვნელოვანია ჩვენი გუნდის ქართულ მხარესთან ეფექტიანი ინტეგრაცია, რადგან ადამიანები, რომლებსაც ჩვენ კომპანიაში ვაერთიანებთ, ჩვენი ყველაზე დიდი აქტივი და კაპიტალია. განსაკუთრებით მოხარული ვარ იმით, რომ დენტონსი გუნდის დამწყებ წევრებს განვითარების შესაძლებლობების ძალიან დიდ საშუალებას აძლევს ჩვენთან არსებული სხვადასხვა პროექტების მეშვეობით. ჩვენი მიზანია, რომ საქართველოს ბაზარზე პოზიციონერებიდან დაახლოებით 100 დღის შემდეგ სახეზე
იყოს ძალიან მჭიდრო კავშირები ჩვენ საერთაშორისო და ადგილობრივ წარმომადგენლობებს შორის და ამავდროულად მაქსიმალურად უზრუნველყოფილი იყოს ჩვენი კლიენტებისთვის საუკეთესო დონის იურიდიული მომსახურება როგორც ლოკალურად, ისე გლობალური მასშტაბით. იმედს დავიტოვებ, რომ 1 წლის შემდეგ ჩვენ ვიქნებით საქმის კურსში ამ შედეგების შესახებ. ახლა კი დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და საინტერესო ინტერვიუსთვის. Thank you. ძალიან დიდი მადლობა.